იცით, როდის არის ადამიანი მაქსიმალურად შედეგიანი და ეფექტური? მაშინ, როდესაც მისი ოთხივე ნაწილი არის თანაბრად განვითარებული და ჰარმონიული. მაშინ, როდესაც ოთხივე ეს ნაწილი ურთიერთ ჰარმონიაში იმყოფება და ერთმანეთს კონკურენციას არ უქმნის. რა ნაწილებზე მაქლაპარაკი? პირველი, ეს არის ადამიანის სხეული. კი, შედეგიანობის და ეფექტურობის მეოთხედი სხეულზე არის დამოკიდებული. რადგან? იმიტომ რომ თუ გარკვეული ქმედებები არ განვახორციელეთ, თუ იმ სკამიდან, რომელზეც გეგმავდით, არ ავდექით და არ გავინძერით, შედეგს ნაკლებად მივაღწევთ. შეიძლება მივაღწიოთ გარკვეულ შედეგს, მაგრამ ეს შედეგი არ იქნება მაქსიმალური. შესაბამისად, სხეული არის ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი ადამიანის ეფექტურობის. სხეულს გულისხმობ არა როგორც გარკვეულ ნორმას ან გარკვეულ ტენდენციას მორგებულ ნაწილს ადამიანის გარეგნობის, არამედ როგორც ინსტრუმენტს, რომელიც ეხმარება ადამიანს გარკვეული ქმედებების განხორციელებაში. ამის ყველაზე თვალსაჩინო მაგალითი არის ნიკ ვუიჩეჩი, რომელიც მიუხედავად მისი ნაკლების სხეულის აღნაგობის განხრით, მოახერხა და მიაღწია საკმაოდ მაღალ ეფექტურობას და შედეგიანობას. და აი აქ ზუსტად ლაპარაკია სხეულში კომფორტის შეგრძნებაზე და არა იმაზე, რომ სხეული არის სრულყოფილი. რამდენად მისაღებია ჩემთვის ის სხეული, რომელიც მე მაქვს, რამდენად შემიძლია ჩემი სხეულის ფლობა, რამდენად განვითარებულია ჩემი სხეული იმისთვის, რომ განახორციელოს გარკვეული ქმედებები ყოველდღიური შედეგის მოსატანად, ყოველდღიური შედეგის მისაღწევად. დაუსვით საკუთარ სხეულს კითხვა: რა უნდა? და შეიძლება ძალიან საინტერესო რაღაცა აღმოაჩინოთ. მაგალითად, თქვენ სხეულს უნდა ვარჯიში, მაგრამ თქვენ ან არ იცით, რომ მას ვარჯიში უნდა, ან იცით, მაგრამ სხვა უფრო მნიშვნელოვანი თქვენი აზრით საქმეების გამო ამ ვარჯიშს ყოველთვის მერესთვის დებთ. შესაძლოა თქვენ სხეულს უნდა მოდუნება, შეიძლება იყოს მასაჟი, რამე სპა პროცედურა, ან შესაძლოა თქვენ სხეულს უბრალოდ უნდა გარკვეული ნეგატიური შეგრძნებებისგან გათავისუფლება. მოუსმინეთ თქვენ სხეულს და შეუსრულეთ ის სურვილები, რომელიც შემდგომში თქვენი შედეგიანობით დაგიბრუნდებათ. მეორე ნაწილი, ეს არის თქვენი ემოციები და შეგრძნებები. ემოცია არის ენერგია, რომელიც გარკვეულ ხარისხს აძლევს ადამიანის მიზანსწრაფულობას. მაგალითად, თუ მე მინდა მივაღწიო წარმატებას, მე მიხარია ყოველი პატარა შედეგი, მე ვგრძნობ, რომ ჩემს ირგვლივ არის ბევრი შესაძლებლობა, ჩემი ემოციები არის დადებითი და ვიბრაციები მაღალი. ანუ სხეულში ვგრძნობ სასიამოვნო კრთომას ან სიმსუბუქეს. ალბათ გაგახსენდებათ ყველას მსგავსი შეგრძნება. ეს მიუთითებს იმაზე, რომ თქვენი ემოციები არის მაღალ ვიბრაციული, შესაბამისად თქვენ შეგიძლიათ გამოიჭიროთ გარემოში არსებული შესაძლებლობები და თქვენი შედეგის, თქვენი მიზნის მისაღწევად გამოიყენოთ. თუკი თქვენი მოტივაცია არის რაღაცისგან გაქცევა, მაგალითად აღარ გინდათ სიღარიბე, დამოკიდებული იყოთ ოჯახზე, ან კიდევს ბევრი რამე, ამ შემთხვევაში თქვენი ემოციები არის დაბალვიბრაციული, რაღაცას გაურბიხართ. ამ დროს სხეულში ძალიან ხშირად არის სიმძიმის განცდა. ეს სიმძიმე შეიძლება იყოს ზოგადი ან ლოკალური, მაგრამ მძიმე ნეგატიური შეგრძნებები, ტვირთის განცდა არ ეხმარება ადამიანს შესაძლებლობების აღმოჩენაში, პირიქით უზღუდავს მას შესაძლებლობებს და მუდმივად ნეგატივზე კონცენტრაციას უწყობს ხელს. ადამიანი, რომელიც შესაძლებლობებზე არის კონცენტრირებული, ბევრად უფრო ეფექტური და შედეგიანია, ვიდრე ის ადამიანი, რომელიც კონცენტრირებულია ნეგატივზე. მაშ ასე, რომელია მესამე ნაწილი? მესამე ნაწილი არის თქვენი გონება.
გონებას ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი უკავია ადამიანის წინსვლაში და განვითარებაში. რატომ? იმიტომ რომ გონებაში ვაწყობ ზუსტად იმ ლოგიკურ ჯაჭვს, საზრომნო ჯაჭვს, რომელიც შემდგომში უკვე გეგმის სახით გვაქვს და რომელსაც ვახორციელებ სხეულის მეშვეობით. მაგრამ ბავშვობიდან გვასწავლიან აზროვნების შევიწროებას. მაშინ, როდესაც ჩვენ ვართ ცნობის მოყვარეები, მაშინ, როდესაც ყველაფერი გვაინტერესებს, მაშინ, როდესაც ვცდილობთ კვლავ გამოვიგონოთ ველოსიპედი, ახალი ბორბალი შევქმნათ და ასე შემდეგ, ძირითადად ზრდასრულების მხრიდან მოდის ძალიან ნეგატიური რეაქცია და ასწავლის ბავშვს ზედმეტი აზროვნება, ზედმეტი კრეატიულობა, უდრის კრიტიკას. და ძალიან ხშირად ჩვენ ვზღუდავთ აი ამ კრეატიულობას, რატომ? იმიტომ რომ კრიტიკის განსჯის შიში გვაქვს. და თუ კი ადამიანი არ ავითარებს საკუთარ კრეატიულ აზროვნებას, თუ ის საკუთარ გონებას გარკვეულ ჩარჩოებში სვავს, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მისი შედეგიანობა კლებულობს. რა არის მეოთხე ნაწილი? მეოთხე არის თქვენი სული, თქვენი სულიერი შემადგენელი. ეს არის ნაწილი, რომლითაც მოხვედით დედამიწაზე, რომელშიც არის ჩაწერილი ინფორმაცია თქვენი არსის, თქვენი მისიის შესახებ. მისია შეიძლება იყოს გლობალური ან გარკვეული პერიოდისთვის, მაგრამ თუ ადამიანს აქვს ძდომა საკუთარ მისიასთან, აქვს ძდომა საკუთარ ნიჭებთან, აქვს ძდომა საკუთარ უნარებთან, რა თქმა უნდა, მისი შედეგიანობა მკვეთრად მატულობს და ის საქმე, რომელსაც ის აკეთებს, თუ კი ეს მისიას შეესაბამება, ბევრად უფრო ჰარმონიული და ეფექტურია, ვიდრე ის, რომელსაც აკეთებს ვიღაცის მითითებით. დაფიქრდით, რომელი ნაწილი გაქვთ მაქსიმალურად განვითარებული და რომელს ნაკლებ ყურადღებას აქცევთ ამ ეტაპზე. დაფიქრდით, რა შეგიძლიათ გააკეთოთ იმისთვის, რომ მეტი ყურადღება მიაქციოთ თითოეულ მათგანს და დაფიქრდით, რამდენად ჰარმონიულად არიან ერთმანეთთან. მე იმედი მაქვს, რომ თქვენთვის ეს სასარგებლო ინფორმაცია არის. მე იმედი მაქვს, რომ თქვენ გამოიყენებთ ამ ცოდნას საკუთარი ეფექტურობისთვის და შედეგიანობისთვის. მინდა გთხოვოთ, გამოიწეროთ ჩემი არხი და გაუზიარეთ ეს ინფორმაცია თქვენს მეგობრებს, თქვენს ახლობლებს, იმისთვის რომ მაქსიმალურად ბევრმა მიიღოს საინტერესო, პრაქტიკული და სასარგებლო ინფორმაცია. რატომ? იმიტომ რომ თუ საზოგადოება არის განვითარებული, ამ საზოგადოებაში ბევრად უფრო მარტივია განვითარება, შესაბამისად, რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება ეფექტური და წარმატებული, მით უფრო მეტი შესაძლებლობა იქნება გარემოში და საზოგადოებაში ჩვენი განვითარებისთვის. მე გისურვებთ ბედნიერებას, ეფექტურობას და კეთილდღეობას.